ვორდ კლასი და იმედი წარმოგიდგენთ. ფიტნესი დილით. ჯანსაღი ცხოვრება იწყება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ვაკის პარკიდან. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ნინო კიძურაშვილი, ჩვენი კლუბის წევრი და გავაკეთეთ ფუნქციონალ ვარჯიშებს. ჩვენი პირველი ვარჯიში არის ფეხებისთვის, სამ ვარჯიშის დროს ასევე მუშაობ ზურგის კუნთებით. გამოვიყენებ კროსოვერს და აი ამ რეზინს, მარჯვენა ხელით რეზინი დაიჭირე, დაბლა ჩადიოდა, მარცხენა ხელით ზურგი შეკარი და მარჯვენა ხელითაც გამოკაჩე უკან, ესე გააჩერე, ესე გააჩერე. წინ გაშალე ხელი ისევ, ისე უკა წაიღე, მაღლა ამოდი, კარგია, დაბლა ჩადი ისევ. აი ეს, ოჩახ, ღმადი სუნთქე. ბეჭები უფრო მეტად უკან წავიდეს იმიტომ და შეინარჩუნა ის მდგომარეობა ზურგის შეკრული. აი ეს. ხოჩახ, ამოდი ისე მაღლა. დაბლა ჩადი, წინ გაშალე. კიდე ერთი ისეთი მოძრაობა, უკან წაიღე, ბეჭები კარგად დააფიქსირე, ეხლა მაღლა ამოდი ისე. შვენიერია. როგორ ხარ? ძალიან კარგი. გავაგრძელოთ. 2. ამოდი. ერთის გავაკეთოთ. შეინარჩუნა წონასწორობა. აი ესე. კარგია. ამოდი მაღლა. ნინო, ჩვენი შემდეგი ვარჯიში არის ასე ფუნქციონალური მოძრაობა. ამ ვარჯიშის დროს გამოვიყენებთ ბუცდა ამ კინის კონსტრუქციას, ხელები ამ ბუცდაზე. მიიღე პლანკის მდგომარეობა, წელი გაასწორე, პრესი კარგად დაჭიმე, მარჯვენა ფეხი მოხარე, ეხლა მარცხენა ფეხი მოხარე, წინ მოხდი სწორი წელი, სწორი წელი, წელი გაასწორე, ბურთი აიღე და მაღლადი ეხლა მარჯვენა ფეხით. აი ეს. ჩამოდი ისევ, ბურთი დადე. ეხა ორჯერ გააკეთე ის მოძრაობა, ფეხის მოხრა. 1. ესე კარგია, გავაგრძელოთ. 2. ეხა წინ მოხდი ისევ, სწორი წელი, წელი გაასწორე. მარცხენა ფეხით დადი ეხლა. აი ეს, კარგია. ეხა სამჯერ ვაკეთებთ, ესე ავიდეთ 6-ამდე. ეცადე უფრო სწრაფად აკეთო. 1. კარგია. 2. თან ღრმადი სუნთქე და წელის მდგომარეობაც შეინარჩუნე სულ. სწორედ უნდა გქონდეს წელი, სწორი წელით. ეხა ისევ მარჯვენა ფეხით დადი. ოჩახ. თავს გოგზნობ? კარგად. ძალიან კარგი. გავაგრძელოთ. 1. 2. ოჩახ, გავაგრძელოთ. 3. უფრო სწრაფად. კარგია. ოჩახ. წინ მოხდი, წელი გაასწორე. შეცვალე ფეხი ისევ. კარგია. აი ესე. 1 გადაგჭა. თავს გოგზნობ? ძალიან კარგი. უფრო მეტი მოხარე ფეხი, რომ პრესი დაგეჭიმოს და წელის გაამაგრე უფრო. აი ეს. შვენიერია. გავაგრძელოთ. ესე. შვენიერია. წინ მოხდი ახლა. ესე, წელი გაასწორე. მაღლა ასვლა. კარგია. და ისე. ინდო ჩვენ შემდეგ ვარჯიში ეხება ფეხის პუნქტებს, ანუ ბარზაყის ფეხებს მუშაობს, ამარჯოს ასევე საჯდომის პუნქტებს მუშაობს და ასევე გამოვიყენებთ ამ ფუნქციონალურ ბლიცს და გავაკეთებ ზურგის ვარჯიშებს ფლიპს. ხელები წინ დააწყე, ფეხები აი ამ სკამზე დადე, ესე. ეხლა მარჯვენა ფეხი გაშალე და სტატიკურად ამ მდგომარეობაში გააჩერე და ამ დროს დაგეჭიმე მაქსიმალურად ბარზაყის კუნთი და საჯდომის კუნთი. ეხლა მარცხენა ხელით დაიჭირეს. კი ბატონო, და გააკეთე მოძრაობა, ამოიტანე მაღლა და პლუს კიდე ზურგი უნდა შეკრა. 1. კი ბატონო. 2. ძალიან რთული მოძრაობა და ეცადე რომ შეასრულო. 3. 4. 6 დაგჭა. 5. ოჩახ. კარგია. ღმადი სუნთქე. წონასწორობა დაიცავი. კიდე 3 გააკეთე კიდე. აი ესე. ოჩახ. იდეალურია. კარგია. კარგი, ახლა მეორე მხარეს გავაკეთოთ. 4. ოჩახ. 5. 6. 7. 8. 9. 10. კარგია. ნინო, ჩვენი შემდეგი ვარჯიში ეხება პრესს. გავაკეთეთ როგორც სტატიკურ პრესს, ასევე დინამიკურ პრესს. მუხლები ამ ბურთზე დადე. ფეხები ოდნავ ახლოს მიიტანე და მოხარე მუხლები და თან წანი მაღლაზე, აი ესე. ახლა ისე უკან. ეს არის დინამიური მოძრაობა. ამოისუნთქე. ოჩახ. ნელა ჩადი ისევ. ესე. ბოლომდე არ ჩახვიდეს. 3. გააგრძელე. 4. ესე. ოჩახ. 5. შვენიერია. 6. გავაგრძელოთ. თავს როგორ გძნობ?
ძალიან კარგი 7 8 კიდე 2 9 კიდე 1 კარგი ესე იყავი გაჩერდი ხა ესე ეხა ეცადე რომ მარჯვენა ფეხი აწია მაღლა და წონასწორობა დაისვა ეს არ იყო სტატიკური ესე უნდა გააჩერე 10 წამი დაგიწყდეთ ხარეს 10 წამი ორი ხარეს 1 2 პრესი გამაგრე მენჯი გაასწორეს 3 აი ესე 4 5 6 7 8 9 10 კარგი ეხა მეორე ხარეს მაღლა წეფეხი და გაასწორე მენჯი გაასწორე 2 აი ამ მოძრაობით ასევე საჯდომის კუთხე მუშავს და აი ეს კუთხე ბარძაყის კუთხე დაგეჭირს 4 მაღლა მოწიტანი უნდა 6 7 8 9 10 კარგი დაისვენ დღეს შევასრულეთ ფუნქციონალური ვარჯიშები, რომელიც მიმართული იყო ყველა კუნთის დატვირთვაზე. მიუხედავად იმისა, რომ ვარჯიშები იყო საკმაოდ რთული, თავს გრძნობ ძალიან ენერგიულად. ამით თბილისის ვარჯიში დასრულებულია. ჯანსაღ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.